აბა რა ხდება, ვინ არის ესა? ნაი არა. აჯაი ვარ. გამარჯობა. აჯაი, ერთი წუთი, ერთი წუთი, რა გინდოდა ამერიკაში? მადაბლა! რა გინდოდა? ჯონ. ცხენებზე ნადირობა. ერთ წამი შეიძლება? ისმენ. მოდი. შენ ინდიელი ხარ? ინდიელი გამიკეთე, როგორ არა კაცი? რა გინდოდა? შერიფების ცხენი რაც იყო, აიწია მე მგონი დამიკეთე კარები, კარები. ხმაურია. შემთხვევით სადაც არ იყო ცხენი ხო არ გყავთ? ერთი წუთი ხმა დაბლა თუ შეიძლება დეპარტამენტში კაცი გვყავს და ხმა დაბლა ისაუბრეთ. აბა ბატონო. რა გინდოდა? აი ესე სტრიმზე რომ იყურებ სამუღამე ცხენებზე ნადირობა შევუდი. აჰა, ცხენებზე ნადირობა შვრებოდი, ანუ გამომხედი აქეთ კაცო. ქურაის შენ ტომიდან არ ქურაიმ არ გაგაფრთხილა? ერთი ინდიელი თუ მოგვერია მაგის დედა ვატირებ. ერთი აგერ. ქურაიმ ხო გაგაფრთხილა შენ? რაზე? რაზე? არ იცი რაზე? რავი, რა კიდე. ხმაზე ილაპარაკე. მთელ არ ქალაქში იცი რაზე? შენ ყურე. არა. არ. განუმარტე რაგნარ ჯერ მაგას რას არღვევს? ო, გამოიხედე აჯაი აქ რას ეს არღვევს? ამბავი. პირველ რიგში კანონის კანონის ეს კი, კი. ხო, დაუმორჩილებლობა. მერე კიდე მეორე დაუმორჩილებლობა შვებოდი? გაგრძელე, გაგრძელე. როგორ? სმენა, სმენა, ისმენთ. ხო, მერე კიდე მეორე. არ იცი რომ ჩვენ ტერიტორიაზე არ უნდა გადმოხვიდეთ და უნდა იყოთ იქ ვაპიტიში თუ სუნიან ადგილზე? არა. არ იცი? არა? არ იცი? არ გითხრა ქურაი? მომისმინე რაგნარ, რაგნარ მომისმინე. და.